გესალმებით თქვენ მიესალმებით ისტორია საქართველოს. ხედავთ რომ არჩევნები მიმდინარეობს ძალიან შუდ გარემოში. დღეს საქართველოს სამუნიციპალიტეტში არჩევნები ადიგენში, მარტვილსა და ლაგოდეხში. მინდა ჩემს მეგობრებს წარმატებები უსურვო. წესრულები. რაც შეეხება ჩვენს არჩევანს, ჩვენ მივეცით ხმა ჩვენი სოფლის მომავალს, ჩვენი ქვეყნის წინსვლას, წარმატებას. გავართ ხარეს, რომელ ხარესაც არის სიმართლე, პატრიოტიზმი და ამ ხარეს დღეს საქართველოსში ქართული ეთნოსი წარმოადგენს. დიდი მადლობა. აი როგორ გონიათ კონკურენტებმა რატო არ მიიღეთ მონაწილეობა? განსაკუთრებული მადლობა სულ ყველა იმ ადამიანს, ვინც პილოტული ვინც შესაძლებლოდ მოხსნა კი არა უბრალოდ არც დააპირა კანდიდატურა, ეს ალბათ მათემატიკურად მეკითხება. მადლობა.